კოალიცია ქართული ოცნების ჩხოროწყუს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლევან იზორია ჩხოროწყუს რაიონის სოფელ ლესიჭინეს მოსახლეობას შეხვდა. იზორიასთან შეხვედრის დაწყებისთანავე სოფლის ცენტრში შეკრებილებს ნაციონალური მოძრაობის წევრების ჯგუფი მიუახლოვდა, მათ შორის მანუჩარ მამფორია, გოდერძი სიჭინავა და თემურ ლაშხია. ისინი აგრესიულობით გამოირჩეოდნენ და იზორიას მოსასმენად მისულ მოსახლეობასთან დაუპირისპირდნენ მათი გამოსარჩლება ეგზოდებულ სამეგრელოს მედია ორგანიზაციის ჟურნალისტმაც სცადა. არ მინდა ეს პუტინს არ მინდა რომ მოუსმინო. ეს ადამიანი შეიძლება არის კარგი ადამიანი, არ უცნო პირადად, შეიძლება კარგი ადამიანი ეს არ მოანებს იმას, რასაც რაც სულს პუტინს მიუმართე, რომ მოსულიყვნენ და საზოგადოებრივ წესრიგზე ეზრუნან, სხვათაშორის ისინი კანონით არიან ვალდებულები, მაგრამ არავინ არ მოსულა და აქ ხიფათი ბრუნებოდა და დღესაც ხედავთ უკვე როგორ კამათობენ ადამიანის უსაფრთხოებისა და ჯანმრთელობისა. მაგრამ მიუხედავად ამ ექსცესებისა, ჩვენი ურა ჩაიარა ვალდებულებმა, ისინიც კი დაშოშმინდნენ, დასახლავენ და მეგობრობის ხელი გამოწოდეს. ამიტომ აი ასე ჩასაფრებულ შიშროების თანამშრომლები, რომლებიც ახლა თვითონ თვალებს ოკნიდან ეგებს და რომლებიც აი ამ თავიანთ აქტისებს მოვალეობებს არასრულებს, სამარცხინო მდგომარეობაში იგდებენ თავს.